ზუგდიდი 2007 წელი. ჯოდია, მუს გილამჩანუქსი ჯოღორისქვა. ადე იმუშავე, ბლა. აქ ვсё, давай მერიასთან ეხლა. ასიდორი საათი. ვაში ნიჭი ჯოტია. მასი ნიჭი რაიზე. გაუმარჯოს. საათ ხარ რა ხამდე შეშობერძაღლო? ვიგებ 15 წუთი დარჩა თან მოძგიგებენი ბიომად. შევალდა დედასუტირებ მაგას. აიცა აიცა სადმოდი ხარ? მირიჯა შეტოკები გაიგეთ ეგრე არ შეიძლება. ასი, ასი, ასი მოძისკვა ვარდა. რაო იმცირმა შიტოკებიო რა შიტოკები ბლე ბარემ ბუცებზე შიბების დაგითვალონ მაგ დედა გაგორებულმა მაგა ძონა აგურადრა თორე დაგაჯარიმები თუ დე აა ბრაჭვიანია ეს ას კარგად იმავე. ხოლა რა გვიარა ჯოდია? მოიცაციე, კარბურატორის გაწმენდაში $100 თქო? რა ამბავი აიბიომად? ცხოვრება გაძვირდა ჯიგავა. მერე ჩემ ხარჯზე გაძვირდა? ეგრეგზა ორი კაპი არ დამჩეს? $100 ძალიან ძვირია ძიე. რა ხნა ძმაო, კერხერი, მასალა, ყიდვა ხო უნდა რა? უფ. რა ხედი ბებია? მოუგესე ნაკელებს. სანა მივედი დვანოლს ვაგებდი და მე სამი გული გაუნანე. ეგ არის ჰეტრიკი. мама რაკნა მანქანაზე. გარეთა და ხელოსანს ელაპარაკება. მე? მე მგონი ფასზე ვერ იგდებიან, რა შენი საქმეა ბიჭო? შენ ფეხბურთს მიხედე. უმანქანოდ ვერ იმუშავებს? ხოდან უმუშავებს. აბა რაკნას? პოლიტიკაში წავიდეს. გოგო ვიზიასთან. რაო იმა? $100 ითხოვს. წავედი მე. გეჭამა ბიჭო რამე. მე. ჰე ბრუსლი, შეგიძლია ერთი კვირით $100 იმასაც ხომ ჭირდება ძა? აი $100 არ მაქვს. ვალებსი ვარ. მოიცადა ჩინეს გავყავდა $100 არა გა? რა გინდა $100? ერთი მაგარი გოგოა წითელი მერსედესი ყავს. არ მაქვს. დიდაზგი ფუჭოა. იმუშავე, ბლად. მიდი ბიჭო, მარცხენა კრაიზე, ჩატოვა აფსაიდში. მიდი, პაცემია გაუკეთა. კარგი რა რაღაში ხარ, რა გაყვირავს? პაცემია ზაუნდა. და პაცემია, შეხედე, ჯერ 5 წლისაა. დარტყა.
მიდი. ე, მიდი დედი. მადლობა. ე, ჯოტია, ცავა. დავაი, ამატავე შენ როიცი. გოლი მინდა. გო! მაგარი. მაგარია. მაგარია, ماشي. და وين არი? დედა მოტყრული ზერდია. დავაი. კაი დრიბლინგი აქვს, აი. სტორი ფეხები. კარში მაგრა ურტყავს. ამასთან რონალდინიო ჭიჭლიშვილია. რონალდოც. დავაი, ყველა საშხაბეში მლე. მაიცა $100 ერთ ღამეშიო? ერთი წუთი. სერიოზული თამაში გინდა? რა ვიცი, მალე ცხარზე და 8-დანზე ვითამაშებ და მეტი სერიოზული რა ვიცი? ეგროდის. შაფაც. მე უმაღლეს ლიგაზე გელაპარაკები, ვაჟკაც. შენაერი იგროკი, აქ რაღაც სულელურ მაზიანებზე არ უნდა ცდებოდეს. მე ფული მჭირდება $100 და $100 ერთ გოლში აიღებ. ხო? სადა? თბილისში. თბილისის დინამოში. არ გინდა? თბილისში? შენ აქვია ვაჟკაც? ჯოტია წავა. მე ჰეტრიკას მეძახიან. ჯოტია! წავედი ბიჭო. მოკეთ შაბათსაც მოვა რა. როზე შეშობერცა. მაგრად კი მიტყდება, მარა ჯოტია, ერთი რაღაც უნდა გთხოვო. აი, რა გიტყდება, რაული ბიძია, შენი შვილი არ არის? მომისმინე мама. მანქანა თუ არ გავაკეთე, ვეღარ ვიმუშავებ. $100 მთხოვა ხელოსანმა და არ გააქვს. ვიცი რომ შენ ფულს აგროვებ. ის ფული მჭირდება მე რაღაცაში. ვიცი რაშიც გჭირდება, იმ წითელ მერსედესიანი გოგოსთვის გინდა. მერე დაგენანება. ცოტა ხანში ფული ჩეჩკივით მექნება დინამოში. სوي ჩავაგდე. რა დინამოში ბიჭო, ფეხბურთელობა გინდა? ეგრა მაკლია ჩემა ბიჭმა ტელევიზორში ტრუსიკით ირბინოს. შვენიერი სამსახური გვაქვს და იმას მივხედოთ. რაზმიჭტალსა, სუკა. თქვენ იმყოფებით ცნობილ სპორტულ აგენტ კასიუსას ოფისში. აქ თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ ან გაყიდოთ ნიჭიერი ფეხბურთელები. კაი, გადმოგირეკავ. რა ვახარ, კასიუს. ვა, შენც გაიგე? ერთი მაგარი ბიჭი მყავს ზუგდიდში. დინამოში გადაგაყვანინე პოლიტრასტო იგისებ რა. მე ხო იცი, ფეხბურთელი არ შემეშლება. დინამოში ეგრევე ხო იცი ძველია, ჯერ უნდა ვნახო. შაბათს თამაშობენ ზღვარზე და ოციანზე. ჩამოდი და ნახავ რა. მისმინე ხა ბატრი ფულს ყველა აღარ ეხდის რა, ის დრო აღარ არის. შენი რეკავს გონი. ხო. მართლა მაგარი უნდა იყოს, თორე ნახე რამდენი მელოდებია. სულ მე მელოდებიან ესენი რა, ხო ხდები გონდიში მაპატია. ალო? ხო მე ვარ. მე რე კასიუსა ვარ, ის კი არა ვარ. წავიდა, წავიდა ბიჭებო, ხო იცი მაგათ რა უნდა უქნათ? უნდა აქტიროთ, აი გოგოები თქვენს კენარიან. დავაი ჯოტია, მიდ. ასანიაში
ებიჯო გოლი მინდა, გოლი. შენა, ზარი გამოშვებული. ალო. ხო, არა. ახლა რაღაც საქმეზე ვარ ბანკში. ხო. არ მეცალა, ხო, რაღაც ბოლაპარაკებაზე ვარ. ხო, მისმინე. ეგ ბიჭი თუ მართლა ეგეთი მაგარია, აი ეგ შენი ბიჭი. თუ მართლა მაგარია. ბლად. ჩაუდარე დირკა. დარტყი, დარტყი, შეშობერძაღო, დარტყი, დარტყი ბიჭო. გოლი! ეს! მაგარი ხარ ბიჭო, მაგარი. ოქრო ხარ შეოხეროში. აი. უ! ჯოტია! ორმარილი ჩაბარდეს. მინდა აჩქიმ ჭიჭე მარადონა. ები. საღულ, საღულ, ძალიან მაგარი. მადლობა, გაიცანით ეს ჩემი ძმარი ვალერა. გაუმარჯოს ჯიგარო. ეს ბებია ჩემია ცაცა. ეს ჩემი ნათლულია. სასიამოვნოა. ზუგდიდელი ხართ თქვენ? არა, არა, ბებია თბილისელია ჰეტრიკა. წარმოშობით აკაური ვარ. ჩხოროწყუდან. ოხ, ჩხოროწყუსა ვეგრელოს გულია. კი, კი, სამწუხაროდ ძალიან იშვიათად ჩავდივარ. თბილისიდან ძნელია ხოლმე ხოისით. ხედავ? მეც იშვიათად ჩამოვალ დინამოში, რომ გადავასალამაშოთ მერე. აი ახლა წავალაბა მე ნახვამდის, კარგაზანდებოდეს. ჰელო, რომელი ხარ? იბრაგიმოვიჩ, ჰეტრიკა ვარ. ჰეტრიკა? რომელი ჰეტრიკა? აა 10 წლის წინ შენ გუნდში მარჯვენა კრაიზე რო თამაშობდი და შენ რო გუნდიდან გამაგდე ლოტობისთვის, არ გახსოვარ? მახსოვხა. რომელი საათია? წუხელ მეკარის ბიჭის ნათლობაში ვიკევე ტელეგრამ. ეხლა 4-ის ნახევარია. მისმინე, ერთი ძალიან აი ნიჭიერი ბიჭი მყავს დინამოში, მაგრამ გამოგადგება ტექნარია. რამე გუნდში თამაშობს? არა, უბრალოდ ყლეპროჭავობს სადღაც. მარა ძალიან ნიჭიერია რა, დედას გეფიცები იმისთან შედარებით. რონალდინიო არის ჭიჭვეიშვილი. ჩემი ხო გჯერა? ხო, მარა დინამო წარაკვა ბარსელონა არა. ეკი. და გასასინჯადრო მომეყვანა? რო გითხრა, გითხო დამაძინე. ეკი, იბრაგიმოვიჩი. მაშინ კი. ჯოტია. რა ვახა? არა მიშავს, არის ახალი რამე. დინამოს ტრენერს ვებაზრე. მინიეთენა. ჰეტრიკა ეს დინამოში რომ იყავარ? ორ დღეში გასინჯვაზე გველოდებიან დიღმის ბაზაზე. გასინჯვაზე? რომ არ მიყვანა? შანსი არ არის. მე იქ სადიც ხოვრებ. სასტუმრო ივერიაში რემონტი და იწეს. სადმე ვიცხოვრებ კაცო? დინამოდან კვირკველია გაუშვეს და ამას ვინ აიყვანს? შენ კიდო? შენ გააკლიხარ სარჩენად ბადრი პატარკაციშვილს. ბოდიში ბატონო, ბოდიში. ერთი რაბის მეშინია შვილო. ჩემი პატარა ჯოტია დინამოში თბილისელებმა არ დაბიჩაგროს. ვინ უნდა დაჩაგროს ხალ ბატონო? ჯოტია უკვე დიდი ბიჭია. არა ჯოტია. ექტანა და დიდი თორე, მე ხო ვიცი ჯერ ქალთანაც არ არის ნამყოფ. არც ეგაა დიდი პრობლემა. ე, ნათლი. ჩემი იმედი არ ქონდეს, გაიგე? მოკლედეს ჩემი ვიზიტკა. თუ თბილისში ჩამოხვალ დამირეკე. კარგად. მადლობელი ბატონო.
ზუგდიდი, სინათლის ქალაქი. რამდენი გაკლია? რაც კი ვიჯო? იმისთვის 100 დოლარს რო აგროვებ. გაკდება? იცი, რითვის აგროვებ? იმ გოგოსთვის. ვინ გოგოსთვის ვიჯ? წითელი კაბრიოლეტით რომ დადის. კარგი. 83 დოლარი მაქვს. კიდევ 17 დამჩადებსიო. დაიძინე ახლა შენ. მოსმიდინე ხტე იმუშე. იმაში. მადლობა. ფული რატომ მომპარე შენ? იმიტომ რომ არ მინდოდა შენი შრომით და ოფლით ნაშონი ვიღაც ბოზისთვის შეგეტენა. სულიეგ არის? რაკნასა და ბავშმა. რაკნას და ჩამოკრე. შენ იცი რომ მე მაგ ბოზორი თვე ვაგროვებდი. და მერე რა? ერთ ღამეში დახარჯავდი და წახვიდოდი თბილისში ფეხბურთის სათამაშოდ. მე კიდე აქ ოჯახი უნდა ვარჩინო და მანქანა მჭირდება. ის მითხარი ერთი რატო გეზიზღება ფეხბურთი შენ? თავის დროზე მეც მიყვარდა ფეხბურთი. ფეხბურთელებსაც ვიცნობდი. მე და ვალერი გაზეევი ძმაკაცები ვიყავით მაგარი. ოჯახებით მეგობრობდით. ვალერი შენ ძმას იმის საპატივცემულოდ დავარქვი. ეგ რა შუაშია მე ამის? იმ შუაშია რომ ის ნაბოზვარი გაზეევი მერე ჩემცოს შეუყვარდა. მე მიმატოვა და გაზეევს გაყვა, იმიტომ რომ ის ფეხბურთელი იყო. ფეხბურთი მეტია. ვიდრე გაზეევი. დინამო სტადიონი. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო ჟურნალისტებო, აქ ყავეთ მოსვლა იმისათვის, რათა წარმოგიდგინოთ თბილისის დინამოს ახალი შენაძენი, ცენტრალური თავდამსხმელი ხვედელიძე. აი ესეც. გაზეთი სპორტინფო. ხვედელიძის გარდა კიდევ თუ აპირებთ ვინმეს დამატებას? ეცეთ. არა მგონია, ამ ეტაპზე არც ერთ ფეხბურთელთან მოლაპარაკებას არ ვაწარმოებ. გაზეთი ბეკავოი ზაპენალო. მოიგებს თუ არა თქვენი აზრით დინამო ლიგას? ესე იგი, რახან მე ამ გუნჩი ვარ, ესე იგი ლიგას მოვიგებთ რა. ბავშვი რო ვიყავი, ტრენერი მარტო ერთ რამეს მეუბნებოდა. ხვედელიძე გოლიო. გამქონდა და აკაც გავიტან რა. არა შეფ.
აბა წავიდა. სადა აბი მამაშენი? ნარც თამაშობს პივაზე ბიჭებთან. კარგია. მოდი რაღაც მინდა მოგცე. აქ ცოტა ფულია ბიჭო. აქ კიდე თვითფრინავის ბილეთები ბიზნეს კლასის. თვითფრინავის? ჰო. აბა თბილისში მარშრუტ კითხობ არ ჩახვალ გოიმივით. მოკლედ გამომართვი. ეს თუ არ დესასაჩვენე, არ დაუტოვო ბიჭო ჩაიდე ჯიბეში. ამის ფული ესა თქონდა შენ? საიდან უნდა ვქონოდა? ტოტალიზატორში მოვიგე. ტოტალიზატორში? რა თამაშზე? რაზე და ლიგის ფინალზე დავს? ტაიბოლზე ბიჭო. მიდიხარ ბოლო-ბოლო. მოდი აქ. დამპირდი რომ ბებოს არ გააბრაზებ? არიზავს. ბებო გავაბრაზო, ფისუნია კატაკი არავა. ვა, ერთსაჭი მიფრინავ? ჰო. სანამ რაული მოსულა, დაკიდევ. დედა შედი, არაფერში არ გაამტყუნ. გაზევი ახალგაზრდობაში ძალიან სიმპატიური მამაკაცი იყო. ეს ჩემ გარკონდეს სახსოვრად, ბებია. აბა შენიც. საიდან ვართ? გალიდან. პლანი გვაქვს ჩანთაში? არა, არ ვეწევი. პლანი საერთოდ არ გამისინჯავს ცხოვრებაში. არასოდეს და არც მოვწევ. არასდროს. ერთი წუთით? გალიდან და პლანი არასოდეს გაუსინჯავს. მართლა? დია. მაშ მთვანის დედა მოვსტყან. ტელეფონთან! გისმენთ? მე ვარ? ჯოტია! მეტრო გიმოდი! ბრდანში მეტრო ხო იცი? მეტრო ვიცი! როგორ არ ვიცი მეტრო? შენ როგორ ახარ? ბილისის მეტრო რეკონსტრუქციის შემდეგ. მინარე მყარი რეკონსტრუქციის შემდეგ. ჩვენი იმედის ხიდი. სადგური ელექტროდებო, შემდეგი გაჩერება დიდი. ოჰ, როგორ ახარ? კარგად, შენ როგორ ახარ? აღარ მეგონა თუ ჩამოყვიდოდი. ხომ არ დავაგვიანე? არა, აქ ცხვენია. ხვალ უნდა მივიდე დინამოში. შენ ფორმაში ხო ხარ? სამაგალითოს. მაშინ თემქას დაგათვალიერებინებ. თემქა? რა არი თემქა? ჩემი უბანია. ქალაქის ცენტრშია? კი, აბა რა. პირდაპირ თბილისის ზღვასთან არის. არ გამიგია მე თემქა და თბილის ზღვა ვიცი სად არის.
სული მინდოდა მეკითხა ჰეტრიკას რატომ გეძახიან შენ? რატომ და სამ პოლიტრას ვსვა ვედროულად. და გოლი? გოლი საერთოდ არ გამიტანია კარიერაში. ეუ. ბოდიში. ეს. ეს ბებია ჩემო გამოგიგზავნოთ. ვა, რა ლამაზია. ასე თქვა დაიფარავსო? მაინდა მაინც მურწმუნე რო არა ვარ? ასე თქვა ურწმუნოსაცო. აჰა. თვითო ჭიქა არავწიო ჯოტია. ჯოტია. და შენი პროფილაქტიკა გაქ? არა. მანქანები ჩამოყავს, ვაკეთებ და ვყიდი. გერმანიიდან ალბათ. იაპონიიდან უფრო პარომით. მისმინე. 10-მდე სავარჯიშოდ იქ მაინც არ მივლენ ალბათ. ასე რომ შეგიძლიათ წახვიდე ისაუზმო. მომ ბევრი არ ჯამო. კაი. ფული გაქვს? არა. კასაზიში არა, აიო. აიღე რა. ნუ გერიდება. ხელბასამდე. ეე, პელე, ფურს არ გვაძლევ. აი, ტექნარი. აუ, ტექნარი კი არა, მარიაშია. ადლო. სარბიელში წერენაცო, ხვედელიზე თუმეს დისკოთეკებში და ბოზებში დადისო. აი, ხო, ფეხბურთელთა ცხოვრება რა გართობა არა თავისებურად. მერე გუმკეთება უნდა, სასკი თამაშობს კაცო, ბოზებში რა დაგულება, ვა? შენს მიყურო. ბოდიში. თქვენ ალბათ გულშემატკივრები ხართ? არა. ბალეშიკები? აჰო! ვერის ბაღელები ვარ ჩვენ. სათბილი ხალი ხარ? მე არა. აა, სავაჭრო ჩამოხვედი არა? მარგალო. ფეხბურთი გიყვარს? კი, ძალიან მე ფეხბურთელი ვარ. მართლა? დიახ. მართლა არ გვატყუებს? კი, კი, დინამოში ვთამაშობ. აბა მაქს ჯილობას რატო ჯამ? ბოდიში მან ამ კერს რა ქვია? ორი ყლე ყველებით. არა რა, იცი, ცემის მაინც არ უნდა გეცემა ახლა. სამი კაცის ცემა ხო, უკვე ბოროტი ხული გნობაა და პატრული რომ მოსულიყო, შეიძლება მაგის გამო ციხესის ჩაესვით. დღეს მის ჩემი? აი მოვედით.
გიორგის ბაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონის რეკონსტრუქციის შემდეგ. ეს ტრენერია იბრაგიმოვიჩი. ხორვატია? არა, უბრალოდ მამის იბრაგიმი ხვია და მთელი გუნდი იბრაგიმოვიჩს ეძახის რა. გონი დავაგვიანეთ ჩვენ გველოდებოდა. უხერხულია ნამეტანი. იბრაგიმოვიჩ გაუმარჯოს, როგორ ახარ? ეს ის ბიჭია რომ გეუბნებოდია. გამარჯობათ. ზუგდიდელი. ჯოტია ცავა. ვინარიო? იმ დღეს პახმენიაზე რომ გაგაღვიძე, მაგარი ბიჭია მეთქი. ხო, ერთი წუთით. მაგნიტაფონი ამოიღე? არ დაჭერს ბიჭო? ხვედელიძე. საათი ცნობა იცი თუ ნამდვილი ფეხბურთელი ხარ? აბა სადახარაკამდე? ბოდიში იბრაგიმოვიჩი, ბაბუა ჩემი იყო ცუდად, წამალზე ჩავედი, მერე დედა ჩემმა მარგარინზე გამაგზავნა და ონა არ ქონდა თარსად და... რეებს ბოდიალო ბიჭო. 45 წუთია მე და კლუბის დირექტორები გელოდებით. ბადრიც იყო მოსული. მოკლედ. დღეს ივარჯიშებ დუბლებთან. ფუშინ. ბოდიში და რას თამაშობ? ფეხბურთს. სასაცილო, მცველს, თავდამსხმელს? მცველსაც, თავდამსხმელსაც. კარებში ჩემილი ადავდგე. პრობლემა არ არის. კარგი, ვარჯიშზე ვნახოთ. მე მგონი ივარგებს, რა ვიცი. ივარგებს. დიდი მადლობა. აბა, შენებურად. ჯიგარო. კარგად. კარგია. მე ვარ ჯიგარსონა. შენი ძმა? შენი ახლობელი და შენი ჯიგარი, გამიგე? სულ შენიანი ვარ და. გასაგებია. ო. და თუ რამე დაგჭირდა, ბუცი, შიტოკი, გამაში, ჯინსი, კარეთ ძვირია. მე აგაღებინე ფასახებაში, კაი? კაი? კი. კაი. წავედით. ძამოჰა. ახლა ნუ დაყლევდი. ბოდი იმათკენ შეხვალ აი? კარგი. იმის ხوار გეშინია? არა. აი მას აიყვან. კი ბატონო. იმის ფრიდან უკნიდან დაუდგები. ტელეფონა გამოიყვანე. ტელეფონ! გამოდი! აბა შენის. იმის იმას ხნა არ დაგავიწყდეს. ე, ჯიგარსონ რა პონტია? ჩვენი ძმა არის. კალელი. მერე გრევი სადა? ეხლა გრევი კი არა ბატანული და ცარაფუა მიიღო ფაიტი. ჰა, მოდი მე. აგავარ ვიჯო. დაი თამაშია? აბა ვნახოთ. ბიჭო! დიდი თამაში და კეთინოსავით უდ გახარ მაგას, დიდი. ვახჩე. ჰამ, მიბასე, მიბასე. არცალია არა გადო წამოვიღები? აი ხო ზეცად წამოვიღებ ხო? Thank you.
ახალმა და არტას ახალმა. ჯერ ტოლფასი პელეს კარინჩის რადგან დინამოს დუბლებთანაც მაგალად ჩაიჭრი. არა ჰეტრი რაჭი გარვაი სვავი არა ფიზი ფარი მე და ნული არა ფიზი. აზი არა ვარ წამივიდა რაღაც თამაში, არ ვიცი რატომ. დედას გებიცები ხვალე დაგვლიჯო. ხვალე აღარ იქნება, ჯოტია. დაჯიკ. თემ ხაზე წვინდა. ფეხბურთი თურმე კუჭის საშლილობას გავს. ცდილობ, წვალობ, ტკივა. დაბოლოს რა რჩება? უკაც რომ მისიე, ავი დამანებ ახლა თორე უკაც მოგაჭრი, გაიგე ბიჭო შენ, ცოტა წესერები ლაპარაკა. აქ უნდა იყვნენ საგანს. აი თურმე სადახართ. დიდარი ხალხი ვართ, მწვრთნელები, წვადებს ჭამთ. შამპანურს მივირთმევთ. საქმეზე რომ დავილაპარაკოთ, ხო შეიძლება? აქ ახლა გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს განვიხილავთ, იცით? მე ზუსტად ეგეც საკითხზე ვარ, იბრაგიმოვიჩი. კარგი, რა გინდა? იმბიძზე გაწუხებ. ჯოტია ცავაზე. ხომ არ გადმობძანდებით? სიამოვნებით. ეხლა რა ხდება მომისმინე? ეგ ბიჭი გაჭირვებაში გაიზარდა. გალში მამამისი ფეხბურთის თამაშს უშლიდა. თვითონ ჯერ პატარა ქალთანაც არა ამკოფი, მაგრამ ფეხბურთში ძალიან მაგარია. ტალანტი აქვს რა. ამას რომ მე ვამბობ, უნდა დამიჯერო. შენ ხო იცი რომ ტალანტის ამოცნობა ჩემსავით არავის არ შეუძლია. ეგრე არ არის? შენ ერთხელ ცალფეხა ქალზე ამბობდი მაგარი მწველიაო. მაშინ ვიყავი მაგარი მთრალი. ახლა მე ვუკითხავ ამას და ხვედელიძეს, ხო? ხვედელიძეს რა? ძალიან ლამაზად გამოიყურებით, მშვენივრად. ხო და რისი თქვა მინდა? ჯოტია ცაავას და ხვედელიძეს თუ შეაწყვიდებ, ერთად ძალიან ბევრ გოლს გაიტანენ. ეს პას მიცემს, ის გაიტანს, სუპერ ტანდემი იქნება ადაპტაციისთვის. ერთი თვე მეც. გიხვეწები რა. ასვალი ეჯენ სურათები? ჰო. რა ვიცი? ხო მაგარი რო შევიღავი. ასეთი მაგარი თუ იყავი, არ ვიცოდი მე. არც მაგარი ვიყავი შე როგონია. რატომ? უფრო მეტად.
მაგარი ვიქნებოდი 17 წლის ასაკში რომ დალევარდა მეწყო, გაიგეში რა? მე რატომ დაიწყე? ხან ქორწილი იყო, ხან ნათლობა იყო, ხან რა ვიცი, თასების პრობლემთან თასი ცვავდით ხოლმე. აი შენ. არა, არა, მაგას ვერა ვიღებ ეგ შენია. ჩაიცი რა? მაინტერესებს ეგ ფორმა როგორ მოგიხდება. რა ზრი აქვს თორე? რა ზრი აქვს და ერთი თვე მაინც მოგიწევს. Mag por mi chatma. Oh. Მოკლედ მისმინეთ ახლა ყველა. ეს არის ჯოტია ცაავა, სამეგრელოდან. აფხაზეთიდან. ხო, აფხაზეთიდან. მოკლედ დღეიდან ჯოტია არის ჩვენი ძმა და მორჩა ბაზარი. დავაი, წავე. დავაი, დავაი. დავაი, დავაი, ნემში. იმოწყავა ბიჭო ლილი. იმოწყავა, წავიდა. კარგია, სტუპელი. სტუპელი, კარგია. იმოწყავა, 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 დროს, დროს, დროს. ვიდმეთი. ვიდმეთი. ალა ბიჭო, ხარა ცენები გასწრები, გაიწერი. რიმოკი წავა. ჩემ მიძმა, ე თავ, აბა თქვი ლომი. ლომი. აუ, რას არბილებს? ჩამარაული. ერთ ჩვენ დღეს ხო? მარა დღეს არა. ირბინა, ბლად. მადლობა. არაფრის. მან ჩამოჯექით თუ შეიძლება. კი ბატონო. ცოტას დაბერეთ კიდე. რატომ? ბერვა გიხდება გალამაზებსა უძრაც. კერავ. შეძლებს დაგვარად. იცოდე, შენ თუ დინამოელი ხარ, მეც მაგარი დინამო ნაშავარ. ანკეტა? ხო, აქ რაღაცები ვერ გავიგემე და იქნებ კითხოთ. რა? აბა მაჩვენე. აი ეს ვერ გავიგე. ოჯახური მდგომარეობა. ცოლშვილი თუ გყავს? არა, არა, არა. აი ეს ვერ გავიგე მე. კონტრაცეპტივი. სექსის დროს პრეზერვატივს თუ ხმარობ. კანდონს. არ ვიცი. მოდი სიმაღლეც გავზომოთ. აბა შენ რა ქია? მე შორენა. ლამაზი სახელია. ისე ყველა შოს მეძახის. კიდე ვიცი ინგლისური, ფრანგული და ცოტა მეგრული. ბები ამყავს ფოთში და. ოხ. გეტყოდი ახლა რაღაცას, მაგრამ შხენია. ტატუც ქონია. ციხეში იჯექი? ეს ღვთისმშობელია. მორწმუნე ხარ? კი, ძალიან. ეს დავინჩის კოდი რომ გამოვიდა, რა საშინელი ფილმია, როგორ შეიძლება ასეთი რაღაცების ჩვენება მიარმეს ვისაერთ? აუ. ბოდიში რომ გაგიყარე. მეც გაგიყიოდეს მე. ოი, ოი, ოი და. ვარჯიშობ. პირს უკნავ. მიდი, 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 მიდი. შენ შიხო მალაგა, რა თქვი ბიჭო? ფუ!
მოდი აქ შესინო. ჩემი გედა მოხა თუ არ გაქიო ცემაში. ჩაგუჭა ვარ ვერელი. აი შეეშვი, ცოდოა რა. ცოდოა? აბა მე? მე ვინ ვარ მაშინ? შენ რა გვარი ხარ? ცავა. ცავა? ვა მე დათო ვარ ნუპაგაძე. გდანელი ვარ. გდანელი რა ეხლა? მუხიანი რა. მუხიანი იცი სად არის ვაფშე? კი. თემქასთან. ჰო, მანდა. ხვედელიძეც გლდანელი იყო. მაგრამ მერე მაგრა გაბლატავდა. რაო, ყერებო, უკვე დაძმაკას თიჩი. შე მაგის გამო გული არ გაიტეხო. ეგ ვერელი ჩაკუჭა ყველას უტრაკებს. ეგეთი როჟაა რა. დამჩინის რბილი ლიგა ხოდა. თუ ეგეთი მაგარი ბიჭია მივიდეს და რბილზე ვანომერაბიშულს დაცინოს, აბა. აბა? ეგრია. შენ ახალი ხარ. და ცოტ-ცოტას ახალ ყველანი გაგიტრაკებენ რა. ბოლო-ბოლო თბილისია ძმაო, ეგრეა რა. ეგრეა დვილი კი არ არის, მაგრამ თუ მაგრად დაუდგები და არ დაჩმორდები, ნახე ის ჩაკუჭა თუ თვითონ არ დაგიძმაკაცნეს. ცხოვრება ეგეთია. დანდობა არ იცის. და რაც თავარია, ფეხბურთი უნდა ითამაშო მაგრა, გაიგე? რონალდინიოს თავიდან ბარსელონაში პუიოლი აჩმორებდა, იცოდი? დაამთავრე უკვე. კი. ცავა. ო, ეგარი. ე, მომისმინე. არჩი თუ გინდა ამ საღამოს ადმე გავიშეინოთ რა. სვეტროი ზავიძენია შევიდეთ, ნაშები დავლიოთ, მაგარი იქნება. მოიცა, ექსად ლაღიძეში? ლაღიძეში? ჰო. მან რა გვინდა? რა ვიცი, შოკოლადი ნაღები ხაჭაპური. სხვაგან ჯობია. ხვედელიძე. ე, ნუ პაგაძე, ნუ გვეტენები და ვაფშე დაახვიე რა. რა ბიჭო, ვის უთხარი? გამოვე გლდანში და ვაჩვენებ მაგას. შენ რა გლდანელი ხარ? არა, მე ვაკელი ვარ. ჰეი, ჰეი, შოლენა, შოლენა. ჰაი. არ გინდათ კლუბში? არა, ჩვენ სხვაგან მივდივართ. სხვაგან სად? სადა ლაღიძაში? დავყვეთ ბიჭო. დაი, წავედით. ლაღიძე მეორე რეკონსტრუქციის შემდეგ. აბა ჩამადგმევინეთ? მე მიყავს XP-ადე. შენ რა მანქანა ყავს? მაშინ არ მყავს მე. мама ჩემს კი ყავს 06-ის. აუ არ არსებობს. და მაბულური Nokia გაქვს თუ ვეტრი? მე ჩვენ არც მობილური გვაქვს. შო, აბა დინამოში თამაშობენო? ჯერ ნორჩ დინამოელში არიან. იცი მე მგარი ჩემ დაკლს მოწახარ. იქნებ რამე კომპლიმენტი გეთქვა? კომპლიმენტი რა საჭიროა გენას არა? მაინტერესებს რას მეტყვი. მოიფიქრე. მიდი აბა. ვწდი. კაი გოგოა შო, ლამაზ. იცით მე ფიქრობ თბილისელი თუ ხარ უბანს არანაირი მნიშვნელობა არ უნდა კონდეს. ესე მგონია. ხო. მაგრამ მუხიანი მაინც დახავს. რა? მაგას ისევ სოფლელი მირჩევნია. ხო, აი, აი, აი. შეგიძლია რომ რაღაც მასწავლო? ოღონდასაობა არა. ადა, ეგ როგორ იფიქრებს სხვა რაღაც მინდანე? კაი, რა გასწავლო? თბილისური ლაბარაკი. არა, სერიოზულია და მაგრამ რა უნდა? максимум ამიტასანია
მედი, პასი, პასი. პასი მეთქი. ჯიგასონ. ჩავა. მოდი აქ. ეე, სასტავ, მაგარი ბუცები არის 43 ზომა, ვის უნდა? $100. ჯიგასონ, ნუ ბარიგობ. არის უფროსო. მადლობა. მოკლედ. ახლა რომ გეტყვი. წავიდა, რაც შეიძლება სწრაფად გაიქეცი იქით. გაიგე? კი. წავიდა. მოდი. აბა ერთის. წავიდა. ახლა დაასკვნა. თქვენ შორს ურტყამ ძალიან. არა. ბურთი შენზე სწრაფია, გაიგე? სანამ შენ მიხვალ, ბურთი მივა. ეგაა გუნდური თამაში. ამიტომაც გუნდის სახელი გაწერია წინ და შენი კიდე უკან. გაიგე? კი. აბა ჰე, მაგრა. შენს რა უყო იბრაგიმოვიჩ? გაიგეთეთ უკან. და ჯოტია ცაავა ვარჯიშობდა. ვარჯიშობდა შეუპოვნა. ვარჯიშობდა დაუზარლად, რაც იბრაგიმოვიჩის მახვილი თვალისთვის შეუმჩნეველი არ დარჩენილა. ცაავა, პრივეტ. დინამოს დუბლებში ჩარიცხულთა დაშიფრული სია. ჯოტია ცაავა. Yes. ვა, პრივეტ, რა ხდება? აუ, შორენა მაგარი ამბავი მაგძარია. აბა? გუნჩი დამტოვეს გოგო. ყოჩა, გილოცავ. ახლა შენი დახმარება მჭირდება, რას გთხოვე, ის უნდა მასწავლო, ხო იცი, თბილისური ლაპარაკთან დაკავშირები. კარგი. მოიცა. დინამოში ეგიყვანეს? კი. ავტოგრაფი შეიძლება? კაი. საერთოდ მე არ მაღიზიანებს. შენ არა, მარა გუნჩი დამცინიან ბიჭები. კარგი, პირველ ეტაპზე მთავარია მოიცილო რბილი ლუ. მაგარი ლუს თქმა პრინციპში ძალიან ადვილია. რა ვიცი, მე არ გამომდიზდა. იმიტომ რომ მაგასაც ვარჯიში უნდა. ფსიქოლოგიური ამბავია. ლუს რომ ამბობ, თუ გინდა მაგარი გამოგივიდეს, რამე მყარზე უნდა იფიქრო, გესმის? რაც არიღუნება. მაგალითად, ლიმონადის ბოთლზე? თუნდაც მიდი აბა. არა. ახლა შემიძლია. ახლა ძალიან დავნეული ვარ, შენ რომ გიყურებ. მიდიდება ძალიან. შენ ძალიან ლამაზი ხარ. ლამაზი ვთქვი კიდე. რა ხდება, იცი? ამ რბილ ლუს რომ ვამბობ, გონია რომ შენ შეურაცხყოფას გაყინებ ამითი. აბა, შენი აზრით რა უნდა ვქნათ? სახში ვივარჯიშებ ძალიან ბევრს. ბებია, უთხარი? რა უნდა მითხრათ? ჯოტიამ დარეკა. ძალიან კარგად მოვეწყვეო. ფეხბურთზე ეტომარეობნები. გუნჩია უყვანია დღეს? დინამოს დუბლებში. ცოტა ხანში ძირითადშიც გადაიყვანენ, აბა? რა ჩემი საქმეა? ფეხბურთი რო საქმე იყოს,
ლოტი კობალიაც ფეხბურთელი იქნებოდა. თბილისში გათენდა. ბატონო, შო აქ ცხოვრობს? შო, შენთან არია დე. უი, ახლა ვედე. თქვენ ისახართ ხო გალიდან? დია, ჯოტია. ახლა ვე ჩამოვა. გმადლობ. ხო მარკშია. არა, გმადლობ. სასწაული ელარჯი მაქვს. მე სამეგრელოდან ვარ და უგემრიელეს ელარჯს ვაკეთებ. დედა, არშია. ხარაშო. სასიამოვნო იყო. ჩემთვისაც ასევე. რა ბიჭია? ნუ გაატრაკე. რა ხდება? არ გამომივიდა. არაფერი. ეს ხომ ყარია? კი, მყარია. მე რა? ფიქრობდი კი არა, მთელი ღამე ხელში მეჭირა? სხვა რამეს წადე. აზრი არ აქვს. აზრი აქვს, სინჯე. ხეზეც ვიფიქრე. შუშის ბათლზე? ტანკის ლულაზეც. თვალზე? კინაზეც, ყველაფერზე რაც კი მყარია. იქნებ შენ შეცდი, კიდევ სადე? აზრი არ აქვს. ჰოი ღმერთებო, ყველაფერი ჩემი ბრალია. იქნებ შენ მაინც არ შემოწყრე? არა. დაჯექი. დამშვიდდი. რაღაც ლექსივით გამოგივიდა თითქოს. მისმინე, ჩემთვის სულ ერთია შენი აქცენტი. მე შენ ასეთიც მიყვარხარ. ხომ შეკვირდი, ოდესმე გაგიყრდი თქვა. ო არა. თუმცა რატომაც არა. მოგიტყან. ხრედელიძე ხარ? არა. ხრედელიძე ხარ, აბა ვინახა? ფეხბურთში ხარ, კლე? ხრედელიძე, თამაში როდის უნდა ისწავლო? ნახე რა ყალეროჟა. ტაქსი სერვისი გისმენ? ტაქსი მჭირდება, ხვედელიძე ვარ დინამოდან. ვა, მე კიდე პუტინი ვარ კარემელიდან. რა გჭირს мама? ვერ მიცანი? მე ვარ ბესიკი. ტაქსი მჭირდება სასტრაბო თემქაზე. მე ვარ. ხვედელიძეა გასაყვანი დიღმის ბაზაზე. მე რე მანქანა არ ყავს ბადერავატრო? ნუ აგინე ბიჭო, ჩემი შვილია ეგა. ასე ორივე მამაშვილი რა დააყლევა? გადაიდე ვაღაც.
შენის არა ხარ ესა ცავა გალიდან შენ სვარჯიშზე მოდიხარ ო სადიღავი ჩემ ძოლნაშასთან მე რემის დაც გაიჭითა და დაურჩირა ვოზდაშვი ხურდა დაიტოვე მაინც ყლეხა დიდი მადლობა დამოწავედით იბრაგიმოვიჩ მესმის მაგრად ეხავს დაგვიანება მარა ჩემი ბრალი მართლა არ იყო რა ყველაფერს გეფიცები ბაბუა გახდა ცუდად მერე დედა ჩემა ისაო რა ქვია ეს რაო კიდე მარგანიზა გაგაგზავნა არა არა გუშონზე და მერე კიდე მანქანაზე დისკები მომპარეს თუ არ ჯერა კითხი აგერ ცაავას მართალს ამბობს კი 4 მე მოხსნეს მაშინ ამიხსენი როგორ აღმოჩნდით აი ეს სრულიად შემთხვევით ერთსა და იმავე ტაქსში შენ და ეს ტაქსით მოვდიოდი ვარჯიშზე და დისპეჩერმა უთხრა ხვედელიძეც გაიყოლიო და დისპეჩერი ხვედელიძეზე რატომ ზრუნავდა? გონი იმის мама ეგ. გვიძლი. დაიფიცერო არ მატყუებ. ჯიმას გიფუჩუან. კარგი. ჩადი ჯიგარსონასთან და 20-ან 25 წრე გარბენინოს. გასაგებია? კი ბატონო. ხვედელიძე. ვარჯიშებზე რატომ აგვიანებ? მას ვერ ვიღვიძებ მას. მომისმინ ერთი, შენ და ცაავამ რომ ერთად იცხოვროთ. მაინც ყოველდღე დაიგვიანებ ხოლმე? Динамо Горис Дила, дублеби. Иди, Миязаки! Аптонс? Закария! Миди, Угоре! Дахнал бичо дракемши, жикуара гапуэна, э! Чморре бутуэна! Yes! All bossy shwili viqo. Ukhashi tamashi viqo. Das bitsavar shemtqovin davejakh. Ekhla shemqviteli barati da kidev ertkhl u damtrev, itsode ro gagagdeb, gaige? Aba ra egona makhales ro gamtrevda. Asiba chakut. Aim keratmian manasha, mitsira tko shenze, magar minets gauketebdio. დაგენძრა ჩემი და დინამო ბონისის სიონი დუბლები ნელა? კარგი. ვერაფერს ხედავ. ფრთხილად, ფრთხილად. კარგი. ერთი საფეხურის და ვсё. გიშდები აქსისის ბინებზე? ხო, მაგარია. დან. ადრიაკ სუპერმარკეტი იყო და ვიტრინები იმიტომ აქვს, მაგრამ მე მომწონს რა, იცი, კარგია, მგონია. ნათელია ძან. და ამის ფულს ვინ იხდის? ეს ხედელიძეა. ეს კი შორენა. პრივეტ. აა შენი ვინ არის ძვირფასო? ბოდიში, მე წავალ.
იყო მე მართლა ისინი ხო არ გეგონეთ ისა ჩამოჯექით მაგ სადმე მაცი ვარში ლუდია და შეგიძლია დალიო რა უცნაური პიცა გაქვთ ერთად რა დამცხოვრობთ მე სახლი მჭირდებოდა ამას ბუძილნიკი ვისი იდეა იყო ტრენერმა მთხოვა ვარჯიშეს ვარ დაგვიანოს მარჯოს შემოდი შემოდი ბიჭებო დაროვა გვარა ნაით ოფისი რეკონსტრუქციის შემდეგ თავი ხდროზე დაჭარი ჩი ესვინა ჩემი პატარა ძმა კრია გინახია მე ჩურები ოჰო აკვარ ნაით ოფისში ვარ ახლა რაღაც აკმეზე ჩალიჩო ერთი იგროკია რა გალელი აი ბიჭია ჯოტია ძავა ოდა აგენტად ყავს ის რო იყო ჰეტრიკა რო გალობდა მერე რა ოდა მაგას მინდა რომ ეგ ბიჭი ავახიო რა ო დინამოში აბა საათ ახლა იყვარცავ ჰე მოკლედ 64 დღეში დამირეკე და გეტყვი ყველაფერს რა კაი კაი ბაკა აუ რა გამიბა პრივედ როგორ ახარ რა ხდება შენსკენ აი ჯოტია ეს არის ის ძავა ესა ხო ესა მაგარია რივა როგორ ახარ? ჰეი ჯოტია კონტრაქტს მალე აფორმებ ხო? და თუ საიდუმლო არა აგენტი ხო ყავს? ყავს ჰეტრიკა ხო? ეგ ხო ლოთია? არა რატო კაი ბიჭია ზა? არა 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 მოიცა ახლა თავიდან ეგრევე არ მიპასუხო არა იცოდე რომ შენ მაგარი იგროკი ხარ ძალიან მაგარი და მე შემიძლია შემოგთავაზო სამჯერ მეტი ხელფას ოთხჯერ მეტი ჰეტრიკა გოიმია პოლის კეთება არ იცის მე დიდ მაყუც მოგცა ჰეი ბიჭი არ ვიცეკოთ ისა მაგასთან ფრთხილად გუთანი ვიტყლიაქ შარვალში ბოდიში არ ვიცეკო ალო ჯოტია როგორ ახარ ძმაო ნუ გაატრაკე აა мама ჯოტია მალაპარაკეო არა ვარ სახში არ ვარო სახში კარგი ძმაო დავა ტემპში და ეგრევე გაჭიმებზე მერე. წავიდა. მიდი გუდროჯ, მიდი ირბილე. ე, ნუ პაგაძე, ნუ ზარმაცობ შენ. რა ხდება? იქ ნახე სიაში, არა ვარ არსად სიაში. დუბლებში მე არა ვარ, არსად არა ვარ. თავტრაქს ვიტყნამ, შრომობ. ვარჯიშობ, ეს დედა მოტყული და არა ვარ მაინც სიაში. და ტორმოზე. შენ სხვა პონჩი ხარ. და პონჩი? ძირითაც მიყვები ლიგაზე 4 შაბათს. ოცავა! მოდი აქეთ, მოდი ჩიკარო! აბა მოვინდა მე ვიჯებო, ვიმუშავე, ვიმუშავე. დავიდა.
საგამომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვიწყებთ ჩემპიონთა ლიგის განმეორებითი ნახევარფინალური შეხვედრის პირდაპირ რეპორტაჟს მოსკოვიდან, სადაც თბილისის დინამო შეხვდება მოსკოვის ტორპედოს. პირველი მატჩი თბილისში, როგორც გახსოვთ, დამთავრდა ფრედ 0-0, რაც მასპინძლებს მოსკოვის ტორპედოს ფეხბურთელებს გარკვეულ უპირატესობას ანიჭებს, მაგრამ ჩვენი დინამო საბრძოლელად მზადაა. გუნდში ჩინებული განწყობაა და ჩვენი ზღა დაგჩვენია უგულ შემატკივროთ ჩვენ საყვარელ გუნდს, რომელსაც რთული, მაგრამ არაგადაუჭრელი ამოცანა აქვს შესასრულებელი მაშასე. დღეს ჩვენ დიდი მატჩი გველის. ერთად უყუროთ და მხარი დაუჭიროთ ჩვენ საყვარელ გუნდს. ხდება? იწება უკვე. მოვიგებთ. მოვიგებთ აბასა და ტორპედოს მოსაგები. დინამოს თელს მოედანზე შემოყავს ყველასათვის უცნობი ჯოტია ცაავა, რომელიც პირველ ოფიციალურ შეხვედრას მართავს დღეს. მიდეშინია ჯიგარო, კლერი არის. წარწერა მაისურზე ცაავა. მიდე. ეს ვინ ჩემი ყლე? ჩემი შვილია. ეტა მოისინ სუკინსინ. იაივო მამუ იიბა. მოდი მოდი აქეთ წინ და გვიჯექი აბა. ა, დაჯე მოდი, დაჯე. ჩემი ჯოტია. Внимание, внимание. Команде Динамо Тбилиси замена. Вместо выбывшего из игры Малхаза Персакивашвили номер 12 в игру вступает Джоти Яцава, номер 26. Наминах. Сава Миго Бурди პირველად შეეხო გუნდს ეროვნულ საგამოს. ვიდრე წინ ჩამოიტოვა ერთი წელი, შემდეგ მეორე. აზაბულობა კულმინაციას აღწევს საგიფათო გარღვევა საავაბურთით და 11 მეტრიანი. პენალტი! ოზის ყვორდა. გაედო რუსებს, გუნდამო გაედო. ვაიმე. საყავდა ბიჭო აი ამდენი ხანი ეს კაცი? სამი ნომერი გავაი დაახვი ეს აჯარი მოძღარი დროზე. გუნდ არ გამაზე. ამები გადარჩა და თბილისის დინამო გადის ფინალში, სადაც ინგლისის ლივერპულს შეხვდება. დაჯექი ძნება მარა გიწიოთ. მოვიგეთ! თავა. კარგი იყო ჯიგარო, კაი თამაში იყო. რა გააკეთე აბა ახლა მითხარი? დავიცი გოლი. გოლი კი არა, ორჯერ უნდა მიგეცა პასი. ბურთი რო დაგეკარგა, მე რას იზამდი ერთ გამაგებინე? სასიამოვნოა. გამარჯობა.
ხო გავიტანეს დო? ხო გავიდა გოლი, მეტი რა უნდა? ატრაგებს რა ეგ რაღაცას რა. ეი! ჯოტია. ო, გამარჯობა. გელა თავძმა მაგარი ხარ? ო, მადლობა. ბებია ჩემი, ცაცა შენი ფანია, გიჟდება შენზე, პირდაპირ აფლებს. ვაუ, ჩემგან მოკითხო ცაცა ბებიას. კაი აბა პაკა. მოხიბლული ვარ. მოკლედ ეგრე გადამაგდო რა. აუ, ვინ გავიცანი? მოდი გაიცანი, ეს არის იზუ. რაული, ეს კიდე ჯოტია ცაავა. ისე? მამა ჩემსაც რაული ქვია. ვიცი მითხრა უკვე. ეგ სუ ჩემპიონებს ურტყამს. კაი აბა წავალ. სასი ამონო იყო. უნდა ვიყავ. ღიმლული ვარ, ღიმლული. აბა მაგრა ძმებო, კარგად. ეს პროჭები რა მაყუც ჭრიან, არა და ჩემი ბულკები იყვნენ სტოპიაჩი. წამო რა ზევითავიდეთ. საძევი, რა ხდება? წამო, წამო მაგარი პონტია. მაგრად მოვიწყინე რა. რატომ кай პონდია? ეს რა პონდია, მაიცა რა. წამო ზემო დავიდეს. აი, მაგარი პონდი. მეც ბიჭებო. აბა მომიდი. ეცი ჯოდია უჯიგე. კარგია, დამანახეთაბა, გადამაღებინეთ. აი პონდი. აურა მაგარია, აურა მაგარია, ნახე ნახე. მე კასიოსას ცოლი ვარ, აი მის აგენტის. შეიძლება კითხოთ, თქვენ ქმარ კასიოსას რატო ეძახიან? კლეია და იმიტომ. მეც ეგრე ფიქრობდა. მე რომ გავიცანი, სხვანაირი იყო. მე ოცნებე კეთილი, რომანტიული. მერე ფული შევადა და ენძრა. ეს რა არის? არაფერი, ისეთი უბრალოდ ერთობოდი და... ესე იგი შენ გინდა იმის თქმა, რომ შენ უბრალოდ გაერთე, ხო? ხო, რა ვიცი, უბრალოდ... მომისმინე ბიჭო, ამ გოგოებიდან ორი ჩემი ქალიშვილია, გესმის შენ? რომლები? რომლები და ესა და ეს და თუ ამათან რამე ქონდა? არაფერი არ მქონია მაგათთან. იცოდე, მოგაჭრი კუტას. არის. დაღონებული ჯოტია ცავა თავისთვის მოწყენილი ვარჯიშობდა, ჩაფიქრებული ამ ცხოვრების უსამართლობას და თავს დაფიქრებული მიზეზო პრობლემას. რომ მოდნელად... ცავა! როგორ ხარ? რა ვიცი? მოკლედ გუშინ დაველაპარაკე ჩემს ორივე გოგოს. დიახ, მესმის. ასე მითხრეს, ბრისილი მეოს თამაშობდითო. მოკლედ გადარჩი. მე უბრალოდ ეგეთ რაღაცას ვერ ვიკადრებდი. ოთხშაბათს ფინალია. ძირითადში ხარ.
Galelo Lomo. Nomi! Mais bilirio gamo mivide. Liverpool-tan finalshi ziritsatchi vdgava. Ამას უყურეთ, ა მაგარია თქო, ხო ამბობდი, ა? ლოიცეს რომელია, საიდანაც მეცნობა, მზეზე ვერ ხედავ, ა? ჯოტია თავარი? ხელფასი ავიღე და, ა? აი. ვაგვიანდება დროზე. ისა რო ხცება? რა? ხვალ ნიუკასლში მიუფრინავთ და ჩანთამაკ ჩასალაგებელი და ჯერა დროზე. მიშველეთ ვინმემ? მაკაცი დამიყრუდა. შენ კვირის პასტა ჩავიდო თუ იქნება ნიუკასში გაყიდვაში? ჩაიდე. დინამო, დინამო, დინამო. პარკი რეკონსტრუქციის გარეშე. ცოტახანში დაიწყება ჩემპიონთა ლიგის ფინალი და გაირკვევა რომელია ევროპის უძლიერესი კლუბი, დინამო თუ ლივერპული. როგორ ახარ? მეც არ ამიშავს. გაბარჯო და ამიშოს დედა ვარ. მოკლედ, მისმინეთ. ბიჭები. დედა უნდა უტიროთ. დინამოს ძირითად შემადგენლობაშია ახალგაზრდა ჯოტია ცაავა. ვნახოთ როგორ გაუძლებს იგი ფინალის დაძაბულობას. წინა შეხვედრაში ცაავამ წინვალად ითამაშა და შესაძლოა ჩვენ თვალწინ დღეს ახალი ვარსკვლავი დაიბადოს. შენი რა ხარ? ჩვენები წითლებია? ლივერპულები უხეშა თამაშობენ, ეს იყო სემი ჰიპია, ცენტრალური მცველი. დინამოელების სტრაფი კონჩეტევა. ტელევიზორი გაიფუჭა რა ხდება? მეიცა ერთ წუთას, არ ვიცი, არფერი და ბარში შევალ. დაშოთია. ჯერობით 0-0. რომელი წუთია? შესვენება. დიდო ჯოტია. დუდეკმა უხე რომ მოაწოდა ჯარიმა. დინამოელები ბურთით. მოედნის ცენტრში სტრაფი კონჩეტევის განხორციელება შესაძლებელია. ბურთი გადმოაქვს კლავ ცენტრში, მარჯვენა ფრთაზე იხსნება ცაავა. მიიღო ბურთი ჩაატოდა. და 1-0. დინამოელები დაწინაურდნენ სენტ ჯეიმს პარკზე. შენიერი პასი და ხვედელი ძის თაური. გოლ!
და დინამოელები უხეშობენ. ინიშნება სახიფათო საჯარიმო დარტყმა. სტრაფად გაითამაშეს ჯერარდი ბურთით და მცველი ბურთი გერიებს კუთხურზე. სახიფათო მდგომარეობა და იონ არნერი ისევ ანგარიში გაათანაბრა. მილისის დინამოს კარში ბურთი გაიტანა სტივენ ჯერარდმა. დინამომ შეტევაში დაკარგა ბურთი. ლივერპულის სტრაფად გადმოვიდა ჩვენს ნახევარზე. გავიდა პასი გააკეთა. სტივენ გახსნი. კარაგერი ბურთით. სახიფათო მდგომარეობა. დარტყმა და ლივერპული დაწინაურდა ტაიმის მიცურულს. სამწუხაროდ, ეს ძალიან სამწუხაროა. ასოკაში პირველი ტაიმი დასრულდა. ერთჯერობით დინამო აგებს 1-2, თუმცა მეორე ტაიმი წინა. მილისის დინამოს კარში ბურთი გაიტანა მილან ბაროშმა. დაიწყო შეხვედრის მეორე ტაიმი, ერთჯერობით იგებს ლივერპული და ჩვენი დინამო მარცხდება ჩემპიონთა ლიგის ფინალში, თუმცა ჯერ წინ მთელი ტაიმია. შეხვდა ჟესტკაც შეხვდა ბიჭო. აი კლავ ლივერპულის სახიფათო შეტევა დარტყმა და ამ მომენტში გადარჩა ფირფასო ტელემაყურებლები. დინამოს რიგებში დაბნეულობა. ბურთი მიიღო ჯოტიაცაავა. მოატყუა ერთი ფეხბურთელი. გაითამაშა კედელი თანაგუნდელთან. ასი ბიჭო. ასი. ასი. მი ეცი პასი. ასი. ეს გოლია, ანგარიში გათანაბრდა. ეგრე ბიჭო. სავა ძალიან მაგარი ბიჭია. მაგარი აბა რა არის? ტექნიკური ასრაფი იჭკვიანი, ყველაფერი აქვს, რას ფეხბურთეს უნდა კონდეს. ამაზე გირეკავდი ბანკში რო იყავი შენ. რა? თამაში ძალიან დაიძაბა. გუნდები უკვე უხეშობასაც აღარ ერიდებიან. იმდენად დიდია ამ თამაში გამარჯვების ფასი. ახლა სათადარიგო არბიტრი გვიჩვენებს, რომ საჯმა მხოლოდ 3 წუთი დაამატა მეორე ტაიმს. მე დღეს 3 წუთი დარჩა. მიდი ბოლომდე, მიდი. მოდი. ჯარიმა, ჯარიმა, ჯარიმა. რას უთქია? ხლახარ თუ ზღვის გოჭი თითელი ამოუღე. ეს ძალიან სახიფათო ჯარიმაა და რეალური შანსი თბილისის დინამოსათვის. ეცავა. აჰა, შენია. და ხოდელი ძმა ხლა გააკეთა ის, რაც არასოდეს გაუკეთებია ჯანმის დარტყმის უფლება დაუთმო სხვას. ხლა ჯოტია ცავას და შანსი გახდეს ამ მატჩის ნამდვილი გმირი. ამ პატარა ბიჭზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. მიდი. საყრდენი ფეხი ბურთთან ახლოს ჩაუდგი და მეორე ქვემოდან ამოსცხებებია. მიდი ბებია, როგორც გასწავლე ისე. აღელდი ცოტა კი არა ძალიან. თბილისის დინამოს ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელმა შესაძლოა გაიტანა ამ წლის ყველაზე მნიშვნელოვანი გოლი.
ეს ჩემი შვილი შვილია, ჩემი ჯოტია, სკან გოლ მომირო, სკან. ჩვენ მამამის ვიცნობ. საიდან იცნობ? რა ვიცი, ნახევარ ფინალზე აქ იყო და გაზავებს აგინებდა. კი, მამა ყოფილა. რამდენიმე წამით და თბილისის დინამო ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული და ჩემპიონთა თასის მფლობელი გახდება. შენ გირეკავს. ალო! ალო! ოჩა მებია მაგარი ხარ. ჩემი ლომი ხარ. არა, ბაბა სახში დარჩა. ხო ბარში ვალი მაქვსო. კი, ახლა ოფლიანი იქნები და რავე მოიცივე? კი, არ გამიცივდე. ჰეი, ჰედრიკ! იცით ასაბებიამ რა მითხრა? ჩემი ლომი ხარო. ხედავ ლუს აღარ ვარ ვილებ. დღეს სასწაულების მოხდენის დღეა.